გრძელდება ჩვენი გადაცემა პირდაპირ ეთერში, როგორც დაგპირდით მოწვართან ერთად შემოგვიერთდით, დაგიბრუნდით უფრო სწორად. ჩვენ საუბრობთ თემაზე გენდერული თანასწორობა, როგორ არის ქრისტიანული თვალთახედვით ეს წამცნების მიმართება. ლევან ფიროსმანაშვილი შემოგვიერთდა, რომელიც გახლავთ წყნეთის პირდაპირ სახელობის ტაძრის მღვდელმსახური. მოგესალმებით მამა ლევან, დაგვაგზავნეთ. ერთვა მშვიდობის დილა მოგცით. მე სპეციალურად წავიკითხე თქვენი ერთ-ერთი მაპატიეთ სტატია თუ ინტერვიუ, სადაც სწორედ ამ თემაზე აკეთებთ აქცენტს და თქვენის ნებართვით მე ამოვიკითხავ პირდაპირ აქედან. ბიბლიის მიხედვით ადამიანის შესაქმეში ქალური საწყისი თავიდანვე განსაზღვრული იყო. ციტატას მოვიყვანთ ბიბლიიდან: შექმნა ღმერთმა კაცი თავის ხატად, შექმნა იგი მამაკაცად და დედაკაცად შექმნა ისინი. ანუ ადამიანის ბუნება თავის თავში გულისხმობს ორივე საწყის საკუთრივ. მამაკაცის შექმნა წინ უსწრებს რამაც განაპირობა ცნობილი იერარქიული განსხვავება. თუმცა მიუხედავად ამ ყველაფრისა, ისინი აი ამ იერარქიული სხვაობისა აბსოლუტურად თანასწორნი არიან ისინი, ხო? მაგრამ მაინც ისმის დღეს საზოგადოებაში კითხვები, არის თუ არა ქალი მამაკაცის თანასწორი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. დავიწყოთ ჩვენი საუბარი ალბათ ისევ ბიბლიიდან გამომდინარე, რა ხდება შესაქმეში და რას უნდა მივაქციოთ ყურადღება თავიდან. თავად შესაქმეში, როდესაც ამ საკითხზე იწყებს საუბარი წერალი, ამ შემთხვევაში მოსე წინასწარმეტყველი პირველ რიგში აქცენტს სწორედ აკეთებს ამგვარად და შემდეგ იწყებს კაცის შესაქმეზე საუბარს და შემდგომში მოგვიანებით, როდესაც პავლე მოციქულიც მას კორინთელთა ეპისტოლეში მეორებს, აქცენტს აკეთებს უბრალოდ ამგვარად, რომ მამაკაცში, ზოგადად ადამიანში ჩადებული არის ბუნება ორთავესი, სრული ბუნება, მამაკაცურიც და დედაკაცურიც. ეს არ ნიშნავს რაიმე პათოლოგიას და გადაყრას, როგორც შემდეგ პავლე მოციქული განმარტავს, რომ მამაკაცისგან დედაკაცი შეიქმნა და ასევე დედაკაცისგან იშობა მამაკაცი. ანუ ეს განპირობებულია მთელი რიგი მიზეზებით, თუნდაც ამისი ნათელი დასტურია, ყველაზე თვალსაჩინო დასტურია ჩვენთვის, ცალსახად უმამაკაცოდ შექმნილი მაცხოვარი, ქრისტე მაცხოვარი, რომელიც მხოლოდ 26 ქრომოსომის მატარებელი იყო, მას მხოლოდ დედის ქრომოსომები ჰქონდა და ერთი საკუთრივ მისი, რომელიც მთლიანად აბსოლუტურად ბუნება სავსებით ნასესხები იყო დედისგან, ქალური საწყისისგან. ზოგადად ეს ადამიანის ბუნებაში ჩადებულია და თავისთავად, როდესაც სრულყოფილების განცდაზეა საუბარი, აქ საუბარია რამდენად არის მამაკაცი ან ქალი ერთმანეთს მიმაზე აღმატებულნი ან თანასწორნი. აქ ერთი რამ მიუთითოთ, რომ მამაკაცის სრულყოფილება და ვინიერ დედაკაცისა გამორიცხულია. საინტერესო ის ფაქტია, როდესაც ღმერთი მამაკაცისგან დედაკაცს ქმნის, ეს მის შინაგანი მოთხოვნილებიდან გამომდინარე აკეთებს. ღმერთი თავისთავად ადამიანის შესაქმნის, ქალის შესაქმნის ეპირება, თუმცა საღვთოს განზრახვა ამგვარია, რომ ადამიანმა თავისი მსგავსი მოითხოვოს. აი ამ სიტყვას დაუგვირდეთ, მსგავსი. როდესაც ყოველ არსებას, რომელიც ედემში მოუყვანა ღმერთმა ადამს და ყოველს თავის სახელს არქმევს, მათ ბუნებას მოიხილავს და მათ ბუნების შესაბამისად სახელს არქმევს, იგი თავისთავად მოითხოვს თავის მსგავს, ბუნებრივად ამის სურვილი გაუჩნდება და თავისთავად ნახავს იმ საჭიროებას, რომ რადგანაც ყოველ სამყაროში არსებულ ყოველ სულდგმულს ყავდა თავისი მეწყვილე, მასაც ყოლოდა და შესაბამისად ამ შინაგანი მოთხოვნის საფუძველზე შემოდის ამ მეორე შესაქმე, რომელიც ისევ განსხვავებული, ანუ ადამი მიწისგან შობილი, მიწისგან შექმნილი, ხოლო ის მისი ნაწილისგან, მისი გვერდისგან. აქ ამ შემთხვევაში, როდესაც ფერცხალზე, ნაწილზე საუბრობენ, ეს ყოველთვის პირობითია, ანუ მისი ნაწილი, მისი უშუალო ნაწილი, სისხლი და ხორცი, რომელიც მისი სრული იდენტურია, ეს შეიქმნება. სწორედ ამაზეა საუბარი. იერარქიული საფეხური უეჭველად არის, თუმცა ეს არ გულისხმობს, როგორც აღმოსავლური მძაფრი რადიკალური აზრი, სტერეოტიპი ჩამოყალიბდება ქალის მიმართ, ეს არ ნიშნავს, რომ ქალის და მამაკაცის გონებრივ შესაძლებლობებს შორის განსხვავება არის. არავითარ შემთხვევაში გონება აბსოლუტურად სრულია,
ერთია, ეს უკვე მის მათ თითოეულ ინდივიდის პოტენციურ უნარზე არის დამოკიდებული, ის ყოველივე თან რამდენადაც გააღვივებენ და გამოიყენებენ ამ პოტენციალს და დანარჩენ სხვა მხრივ ისინი აბსოლუტურად ტორნი არიან, მხოლოდ და მხოლოდ საკუთრივი ბუნებით განსხვავდებიან, რასაც მამაკაცური და დედაკაცური ქვია. თუმცა ღმერთთან მიმართებაში იერარქიული საფეხური განსხვავდება სხვაობს, ანუ რადგანაც პირველ შესაქმნელ ინება ღმერთმა მამაკაცი და ამას ჩვენ ვერ შევეწინააღმდეგებით, რაგინ სხვაგვარი სურვილი არ ქონდეს თუნდაც მამაკაცურ საზოგადოებას, თუნდაც დედაკაცურ საზოგადოებას, რადგანაც ღმერთმა ზრახვა ამგვარი ხო. დიახ, მამაო, ეს იერარქია ძალიან კაცრად არის ეკლესიაში დაცული და ვიცით რომ თქვა ზიარების დროს, ჯვარზემთხვევის დროს წესი ასეთია, რომ პირველი უნდა იყოს მამაკაცი და შემდეგ მას ქალი მოსდევდეს. თუმცა ეს არანაირად არ ნიშნავს, რომ ქალი ქრისტიანობაში შეიძლება იყოს რამენაირად დაკრინებული. ვიცით რომ ღვთისმშობელი არის აღმატებული სერაფიმებზე და ქერუბიმებზე, უფალმა ასე განაჩინა და ზოგადად ქალი ძალიან პატივსაცემი და დაფასებული არის ჩვენს რელიგიაში. აი მაინც რატომ არის ხოლმე რაღაც, რატომ ჩნდება შეკითხვები იმასთან დაკავშირებით, რომ ქალი არის თუ არა რაღაც დაკრინებულ მდგომარეობაში და განიცდიან თუ არა ქალები დისკრიმინაციას. არის ხოლმე ასეთი შეკითხვები ხომ და მაინც რომ მათაც გავცეთ პასუხი. Ну, პირველ რიგში აღნიშნოთ ისო ძველი აღთქმიდან, რომ ღმერთი ადამს ქმნის და შემდეგ ევას. აი ესეთი საინტერესო ფაქტია, რომ ყოველთვის შემდგომ გამოძევების მომენტამდე ამგვარი რამ იყო, ღმერთი ეზრახება საღვთოცნებებს, საღვთო სწავლებას ადამს, ადამი ასწავლის ევას. ამისი საინტერესო კვალია პავლე მოციქულთან, რომელი პავლე მოციქულის ამბობს, რომ არ არის მამაკაცება, არ არის დედაკაცება, არ არის ღურიება, არ არის წარმართება, ამ შემთხვევაში გარკვეული შტრიხით აქცენტს აკეთებს ქალთა სქესის მიმართ და წამოწევს წინა პლანზე, რაც ძველი აღთქმაში ერთგვარად დაბალ საფეხურზე იყო. მიუხედავად ამისა, ამ სიტყვების წარმოთქმელი პავლე მოციქული აღნიშნავს ამგვარ სიტყვას: ეკლესიაში დედაკაცები დუმენი, დედანი დუმენინ. და კიდევ შემდეგი საინტერესო ფაქტი: თუ რამე სწავლა სურს, სახლში ქმარს კითხოსო, მეუღლეს კითხოსო. ანუ ეს წესი, რომლითაც მან სწავლა უნდა მიიღოს, გარკვეული მიზნით არის დაცული, რომ იერარქიული საფეხური ისო დაცული ყოფილიყო, თუმცა ეს არ ნიშნავს ქალთა დისკრიმინაციას. სწორედ ის პრიორიტეტი, როდესაც ზიარებას მიეახლება ამ შემთხვევაში მამრობით სქესი წარმომადგენელი, განპირობებული ამ მიზრით, ამ მოტივით, ამ აზრით, თუმცა ერთ რამეს ხაზი გაუსვათ, რომ არაქმარია ზიარების მიმცემელი ცოლისთვის, არამედ მღვდელია ყოველთა მიმცემელი სქესის და ასაკის მიუხედავად. თუმცა ეს წესი, რომ გულში ერთმანეთის ურთიერთობის გამოიხატოს და ეს შინაგან დამოკიდებულებაში გამოიხატოს და არა ზოგად ქცევაში, რომ ფიზიკურად ძალოსანმა ძლიერმა მამაკაცმა გადათქეროს ორსული ქალბატონები, მოხუცები, ხანშიშესული ხნოვანი დები, ნუ ფიზიკურად თუნდაც სუსტი მქონენი, სუსტი აღნაგობის ძალის ბუნების მქონენი, აღარაფერს ვამბობ ბავშვებზე, ამის არანაირი მორალური უფლება არ გააჩნიათ. პირიქით, როგორც პავლე მოციქული ამბობს, როგორცო ფუფუნებსო, უვლისო ქრისტე ეკლესიასო, ასევე ქმარი ცოლსო. და ცალსახა თვითონ პავლე მოციქული, რომ თავის მიერ წარმოთქმულ სწავლებაში, რომელიც ბევრს არ მოწონს, არავინ არ უკვირდება ყურადღებით. ზოგს ცალსახად ესმის, ზოგს არ მოწონს ეს სტოლი და ყურადღებით არავინ არ ეკიდება, არავინ არ კითხულობს, თუ რა შინაარსზე დატვირთვას ამ გამოხატავს და ამბობს. პირველი სიტყვები, როდესაც ქორწინების ეპისტოლეში საკითხავში იკითხება, იქ ამგვარი სიტყვებით იწყება: დაემორჩილენით ურთიერთა შიში და ქრისტეს. და ანუ ქრისტეში, ქრისტეს ნებებს მიმართ ერთმანეთს მიმართ უდიდესი პატივისცემა, უდიდესი მოკრძალება უნდა გააჩნდეთ. და თუ დავაკვირდებით არა ცალსახად ქალის, ანუ მეუღლის ქმრისადმი მორჩილება პატივისცემაზეა აქცენტი გაკეთებული, არამედ ქმრისაგან უაღრესი სიყვარული და თავდადება
მეუღლისადმი, რომელიც ნაკლებად ახსოთ, ნაკლებად ამოხილებენ ყურადღებას. მიუხედავად ამ ყველაფრისა, რაზეც საუბრობთ, მაინც აქტიურად დგას ხოლმე საზოგადოების წყობის საკითხი, ანუ ორი შეკითხვა, მატრიარქალური თუ პატრიარქალური. აი მაინც დომინირებს მამაკაცი. ზოგადად ასეთი მატერიალისტური შეხედულება რამდენად მართებულია აი ამ საკითხთან მიმართებაში? მოდი ესე აღვნიშნოთ. ის აღმოსავლურ აზიატურ აზროვნებას, როდესაც ამბობენ, ეს ძირითადად ის ჩამოყალიბდა, თუმცა ეს царსულსაც თქვათ, მონღოლოიდურ რასას თუ გადავხედავთ ჩინეთის სივრცეს და ზოგადად ძველ მსოფლიოს თუ გადავხედავთ, დამახასიათებელი იყო. თუმცა ეს გამოძახილი არც მეტი არც ნაკლები მექანიკური მახსოვრობა იყო ძველი პირვანდელი მდგომარეობისა, საიდანაც ზოგადად კაცობრიობა წარმოდგებით. ყოველ შემთხვევაში, როდესაც აღმოსავლეთში ყველაზე ბრმა და ცუდად გამოიყატება მუსულმანურ სამყაროში, ეს არის გამოწეული ბიბლიური გამოძახილი. თუმცაღა აქ არის გაამძაფრებული მდგომარეობა და არასწორი ხედვა, შე შემთხვევაში არც წარმოჩინდება პიროვნებად, თუ ვთქვათ ისეთი ძლიერი პიროვნებად არ წარმოჩინდა თავისი შინაგანი ძალა, ძალისხმევა ისევ მეწყვილეს ხელშეწყობით არ წარმოჩინდა, როგორც თუნდაც თამარ დედოფალი გურჯი ხათუნი, რომელიც ოსმალეთში გათხოვდა და დღემდე მისი ხსოვნა არის როგორც ძლიერი პიროვნებისა. მე ამ შემთხვევაში მიზანმიმართულად აზიურ სამყაროში გავახსენებ. გარკვეული მიზეზების გამო ეს იყო არასწორი ხედვა, არასწორი გააზრება. თუმცა, როდესაც დღეს გენდერულ თანასწორობაზე საუბრობენ, მოდი ესეთი რამ აღვნიშნოთ. გარკვეული მინუსები, რომელსაც არ ამახვილებენ ყურადღებას. რა თქმა უნდა, როგორც ოჯახში არსებობს мама, არსებობს დედა და თავისთავად დედა შულთან მზრდელია. ყოველი მამაკაცი არის ოჯახის მომარაგებელი, შემნახველი ძალა, თუმცა ვალდებულია, რომ შვილებთან მანაც იქონიოს ურთიერთობა აქტიური და იყოს აღმზრდელი მიმცემელი. ჩვენ მაინც მოდი ესე აღიაროთ, რომ ყოველდღიურ ჯაფაშრომაში ჩარგულებს ჩვენი შვილების ღირსება და პიროვნება მთლიანად მინდობილი გვაქვს ჩვენს პარტნიორზე, ჩვენს მეუღლეზე და აი ამ შემთხვევაში განსაკუთრებით მამაკაცებს, რომლებსაც შვილად რატომღაც მაინც და მაინც მამაკაცი მამრობით ისქეს წარმომადგენელი მიაჩნიათ, ვაჟკაცად სწორედ მამაკაცად ღირსეულ ადამიანად დედის მიერ გაზრდილი ხდება. ნაკლებად იშვიათად, როდესაც мама აქტიურად მონაწილეობს ბიჭის აღზრდაში და თუ ჩვენ მას ვანდობთ საკუთარ ოჯახს, რატომ არ შეიძლება ის სახელმწიფო სათავეებთან იყოს? რადგანაც გონებრივი შესაძლებლობა მამაკაცსა და დედაკაცსა აბსოლუტურად იდენტური არის. ცალსახად უპირატესობა გამოიხატება შემდეგი ფაქტორით, თუნდაც რომელიც ქრისტიანობაში ერთგვარად კიდევ შენარჩუნდა მოციქულების თვალსაზრისით, მოციქულთა მსახურებაში. პირველ რიგში ეს იყო არც მეტი არც ნაკლები, რაც გენდერულ თანასწორობაში გარკვეული შეხება შენიშვნათ მინდა შევიტანო. ეს არის, რომ ისინი მგდელ მსახურებას, ქრისტეს მოციქულებას ეწეოდნენ, რაც თავისთავად ქალური ბუნებისთვის არ არის დამახასიათებელი. ეს საღვთო წესია, საღვთო დანიშნულებაა, რომ მამაკაცი მსახურებდეს მგდელ მსახურად. მეორე, თავისთავად მეტის მეტად საძნელო საქმე იყო მოციქულება, როდესაც ისინი უნდა წასულიყვნენ და უამრავი განსაცდელი მაცხოვარ პირდაპირ ეუბნება ტანჯვას, მოსალოდნელ საფრთხეებს, განსაცდელებს, რომელიც მათ უნდა დაეშვნენ. შესაბამისად, სუსტი ბუნების, ნაზი ბუნების მქონე არსებებენი არ გამოირჩია. მიუხედავად ამისა, თავისი თავდადება, თავისი შინაგანი მონდომება მენელსაცხებლო დედებმა გამოხატეს და რომის სივრცეში, რომის იმპერიაში ქადაგეს. თუმცა აღნიშნოთ ხაზგასმით, რომ ისინი არ იყვნენ ძირითადი ქადაგებელნი, ისინი იყვნენ მოციქულთა თანა მოსაგრენი ქადაგებელნი და გამომტკიცებელი. მიუხედავად იმისა, რომ ვთქვათ აღდგომის პირველი მახარებელი, ქრისტეს პირველი მახარებელი, მაუწყებელი მარია მაგდალინელია, როდესაც წარსდგება რომის იმპერატორის წინაშე და აუწყებს საკრულ ახალ სიტყვას, მიუხედავად ამისა ძირითადი ქადაგებელნი მაინც იქ პეტრე და პავლე მოციქულნი არიან და ასევე ვთქვათ შემდგომ სივრცეში თვითწმინდანი, რომელიც ჩვენი განმონათლებელია, მას წინ უსწრებს სამი ძირითადი მოციქულის ქადაგება, შემზადება. ანუ რა, რომ რა შენიშვნა წმინდა შევიტანო? რა თქმა უნდა, გონებრივად
გარკვეულ სათავეებთან, გარკვეულ მოქმედებასთან, სრული თანაბარ უფლებიანობა გააჩნია ქალს, მაგრამ დღეს არასწორად არის აღქმული ფიზიკურ საქმიანობაში. შეუფერებელია და მევთვლი მამაკაცისთვის დამაკნინებელია და შემარცხვენელია ღირსების შემლახველია ის მდგომარეობა და მით უმეტეს საზოგადოებისთვის და სახელმწიფოსთვის, რომ ქალი მამაკაცური საქმიანობით იყოს ფიზიკური საქმიანობით დაკავებული, რაც მისი ბუნებისთვის შეუფერებელია. ეს ნუვილაპა საუბრებთ იშვიათ გამონაკლისზე, სადაც ვთქვათ გარკვეული მამაკაცური ფიზიკური ძალისხმევა გააჩნია მანდილოსანს, ეს მის გამონაკლისები არ გულისხმობს საზოგადოს, ზოგადად საზოგადოებამ, სახელმწიფომ და მამაკაცმა უნდა შექმნას ის პირობა, რომ ქალს ამგვარი ჯაფა არ უწევდეს. გონებრივად ღმერთმას იკეთებს ეს ქალს ქალის საქმე შეშვენის ფიზიკური აქტივობით გულისხმობ, მამაკაც მამაკაცს, ნუ არ არის მოსაწონი პირობითად თქვათ, ქსოვი წინდების ჭირებით იყოს დაკავებული მამაკაცი და ქალი უროსცემდეს, ან ხმალს ჭერავდეს, ტაქსის მძღოლი იყოს, რამდენად რთული ფსიქოლოგიური და ფიზიკურად რთული საქმიანობა, ბევრი განსაცდელის, ბევრი შეურაცხყოფის, ბევრი რამის გადატანა მოუწევს ამგვარი საქმიანობით. ამიტომ თავიდანვე აღვნიშნოთ, ეს გარკვეული ციტატა დააფიქსირებული უნდა იყოს, თუნდაც იმ თვალსაზრისით, რომ მამაკაც მოეთხოვებოდეს მანდილოსნის პატივისცემა, მამაკაც მიმართ ამგვარი აქცენტი უნდა იყოს გაკეთებული და არა ის, რომ თქვა წინ უსწრებდეს რაიმეში. გონებრივი შესაძლებლობები რომ თანაბარია ქალსა და მამაკაც შორის, ეს ქართველმა ერმა გაცილებით ადრე შეიძლება აღიარა ვიდრე სხვა ერებმა, იმიტომ რომ მე-12 საუკუნის მიწურულს ჩვენ ყავდა ქალი მეფე, ხო? და ლეკვი ლომისაწორია ძუ იყოს თუნდა ხვადია, ესეც მე-12 საუკუნის მიწურულს დაიწერა. მაგრამ აი ორმაგი სტანდარტი არსებობს ხოლმე მამაო, გენდერულ თანასწორობასთან დაკავშირებით მამაკაცების მხრიდან. მათ არ მოსწონთ გენდერული თანასწორობა, მაგრამ თქვათ შეიძლება ძალიან მოსწონდეთ ქალის მოტანილი ფული, თქვათ ის, რომ ყველანაირი პასუხისმგებლობა აკიდონ ქალს, რაც ოჯახს უკავშირდება და ასე შემდეგ. აი ეს ამაზე რა სიტყვით და რა სიტყვით ასეთ მამაკაცებს? მათი პირველ რიგში ქართულ ფენომენსაც შევეხოთ. რეალურად მართალია შოთას ეს თამამად შემოაქ, მაგრამ ეს გარკვეული აზროვნება, სიმტკიცე რომ არ ყოფილიყო რეალობაში, თავისთავად შოთა ამას ცალსახად ვერ ეტყოდა. მიუხედავად იმისა, რომ შოთა რუსთაველი ამას აქცენტს აკეთებს თამარ მეფეზე, როდესაც პირველად შემოდის მონარქი გვირგვინოსანი ქალის სახით, ამ შემთხვევაში დამოუკიდებელი მართველი და არა ვთქვათ მეფე მამაკაცური ბუნების მქონე, ამ შემთხვევაში ამაზე ამის საჭიროების გამო აკეთებს აქცენტს. თუმცა ეს ცნობიერება იდეალური, ანუ ქრისტიანული, ამ შემთხვევაში რომ ქალისადმი უაღრესი მოწიწება, პატივისცემა საქართველოს რეალობაში არსებობდა, ეს იყო. თუმცა გარკვეულწილად ამისი გადასხვაფერება, დაკნინება ხდებოდა მარტივი მიზეზების გამო, რასაც ჩვენი ანექსია ერქვა მუსულმანური სამყაროდან ირანული თუ ოსმალური იმპერიის სახით. მოდი აღვნიშნოთ ახლა არაერთხელ არის ქართლის და კახეთის ისტორიაში, რომ თვით მეფენი და თვით თავადნი სპარსულ წესს ექცევაზე, თითოეულ ყოფითი ცხოვრების ყოფითი წესები, წვრილმანებიც კი, ყვება იყო თუ რა იყო, ყოველი მათი ქცევა უკვე გადასულიყო ქართულ წესს. და მიუხედავად ამისა აღვნიშნოთ, რომ მე-19 საუკუნეში, როდესაც თქვათ რუსები შემოდიან, თითქოს ქალი დაკნინებულია, მაგრამ მათ ხვდებათ ისეთი სივრცე, სადაც ქალი არსად არ არის, ისე პატივდებული, ეგრეთ წოდებული ევროპული რუსეთი შემოდის. თუნდაც გავიხსენოთ საინტერესო დახასიათება, განმარტება, როგორსაც მგზავრის წერილებში ილია ჭავჭავაძე აფიქსირებს, რა იყო რუსული გაგება ქალისა და მამაკაცის ურთიერთობისა, და იქ აბსოლუტურად სრული დაკნინება და უპატივცემულობა იყო და ცალსახად გამოყენებითი, ბინძური გამოყენებითი ხედვა იყო და არა თანასწორობა. ამ შემთხვევაში იქ, სადაც ჩვენთან სიტყვა თანასწორობა არ იხმარებოდა, რამდენად პატივდებული იყო დედა, თუნდაც ის, რომ არც მამა, არც რომელიმე მდგომარეობა არ იყო ისეთი საფიცარი, როგორც დედა, შობელი, მეუღლე და
შესაბამისად მერე ასული. ეს რეალურად იყო, თუმცა ეს არ იყო სწავლებითად, წერილობითად აქტიურად გამოხატული თვინიერ ვეფხისტყაოს ნისა, მაგრამ შემდგომში ცალკეულ ლიტერატურულ ნაწარმოებებში ეს ვლინდება, უბრალოდ ამას ცალსახად წარმოჩენა, მოკვლევა, შეჯამება ჭირდება და აფიშირება, რომ ქართული აზროვნება ამგვარი იყო. რაც შეეხება თქვენ ძირითად კითხვას, მაგალითად შემახსენეთ ის რომ ორი მაგის სტანდარტი აქვს ზოგიერთ მამაკაც და თქვათ არ მოწონს ის რომ თანასწორია ქალი და მამაკაცი, მაგრამ მოსწონს რომ თქვათ ქალმა იყოს პასუხისმგებლობა ოჯახში, შემოიტანოს ფული და თვითონ შეიძლება გაერთოს ამ პირველ რიგში. ხო არის ასეთი შემთხვევები? რა თქმა უნდა, სამწუხარო. სამწუხარო შეიძინოს. სამწუხარო. არის დღევანდელ პირობებში ისეთი ფაქტორი, როდესაც გარკვეული ასაკის ან ფიზიკური მდგომარეობის გამო ნამდვილად ვერ ახერხებს მამაკაცის შრომას. შე შემთხვევაში მოწადინებულია, მაგრამ წარე რეალობის წინაშე რჩება, რომ სისტემატიური შიგდაში მუდმივი მოწადინების მიუხედავად იგი უმუშევარია და დიასახლისია შემომტანი. მაგრამ არსებობს შემთხვევა, როდესაც пассиуробен имизезებენ რომ სამსახური არ აქვთ, მაგრამ სახლში ზიან, ეს მათი გამომართლებელი არ არის და თავისთავად მათ პატივისცემა მართებს. თუმცა ერთი რაღაც აღვნიშნოთ, რაც არ უნდა იყოს, როგორი შემთხვევაც არ უნდა იყოს, ოჯახში მამაკაცია შემომტანი თუ ქალი შემომტანი, სირცხვილი ანგარიშგებაზე საუბარი. ამითი სპეკულირება დაიწყოს ან მამაკაცმა ან დედაკაცმა, სადაც სიყვარული და ოჯახური მთლიანობა, ამაზე საუბარი ჩემთვის მიუღებელი და სამარცხვინო არის. ერთი რამ დავაფიქსიროთ ამ შემთხვევაში მამაკაცების გასაგონად თვითყვი, როდესაც ისინი დაოჯახებას აპირებენ, ძალღონეს არ უშურებენ სუსტი ბუნების მქონე ადამიანთა ყურადღების მისაპყრობად, მათი გულის მონადირებისთვის. თუმცა შემდგომ ქორწინებიდან სადღაც ერთი წლის შემდეგ ეს დაივიწყებას ეძლევა და არა ძვირფასი პიროვნება მეუღლე, არამედ მათთვის ძვირფასი ნივთი ხდება. და ეს არც ქრისტიანობაშია გააზრებული და აბსოლუტურად შორს არის, რადგანაც ქრისტიანობას თუ პავლე მოციქულის ეპისტოლებს გადავხედავთ, არსად არ გვაძლევს ამის საშუალებას ქალ სხვაგვარად შევხედოთ. ამიტომ ყველამ გაითვალისწინოს ზოგადად საზოგადოებრივ ურთიერთობაში, ქალი ღვთისაგან ბოძებული, ჩვენი შინაგანი მოთხოვნილებით ბოძებული პიროვნება და არა ძვირფასი ნივთი. და შევაჯამოთ, მიუხედავად იმისა, რომ ღვთისაგან ბოძებულია იერარქიული უპირატესობა, გონებრივი შესაძლებლობები და უნარმოქმედებანი თანასწორი. მოკლედ ასეთია გენდერული თანასწორობის ქრისტიანული თვალთახედვა. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. მაყურებელს შევახსენოთ, სტუდიაში ამ თემაზე საუბრობდა წმინდა ენოს სახელობის ტაძრის თვალსახური და განუზი ლევან ფიროსმანაშვილი.